უპირატესობით ყოველ ნომერში შემოგთავაზოთ ბაღდათთან მეღვინეებზე ძალიან საინტერესო ინფორმაცია. საფერავი ხიხვი მწვანე, ოცხანური საფერე, ავასირხვა კაპისტონი, ჩხავერი და კაბერნე, რქაწითელი ოჯარეში, თავკვერი პინო გაჭიჭი, ჩინური ხისი შავ კაპიტო, მუჯურეთული და შარდული. ბაბუაჩემი იყო, მეუღინე ეს ყველაფერი, რაც ხედავთ ვენახი, ეს ყველაფერი ბაბუაჩემის შექმნილი არის. მეც ალბათ ბავშვს 3 წლიდან აქვს მეხსიერება, როცა რაღაცებს იმახსოვრებს და ამ 3 წლიდან უკვე მახსოვს ეს ვენახი, ეს ღვინო, ყველაფერი პროცესში მონაწილეობას ვღებულობდი და აქედან ინტერესი გამიჩნდა ამ სფეროს მიმართ, მე ვენახეო მეღვინეობის მიმართ. 2013 წელს დაგვეხმარნენ, რომ ღვინო ჩამოგვესხა რაღაცა ის საჩვენებლად, რაღაცა დემონსტრაციოთ პირველად. იქედან უკვე ინტერესი გამიჩნდა, რომ მოდი მე თვითონ დავაარსებ კომპანიას და გვექნება ჩვენი მარნის ღვინო, რომელსაც რეალიზაციას გავუწევთ თუნდაც ადგილობრივ ბაზარზე, თუნდაც საზღვარგარეთ. 2016 წელს ჩამოვასხით ესე როგორც ბრენდის სახით. ვაწარმოებთ 5 სახის ღვინოს, ცოლიკაური, კრახუნა, ოცხანური საფერე, ცელშავი და კუნძა. ესენი არის ბიომეთოდით მოყვანილი ვაზი. ღვინის რომელი სახეობაა თქვენი მარნის სავიზიტო ბარათი? რა თქმა უნდა, კუნძა 28 წლის ვენახში პრიპავდით როგორც ცოლიკაურს, მაგრამ განსხვავება იყო ძალიან დიდი ცოლიკაურს შორის, კრახუნას შორის, ციცქას შორის იყო საერთოდ სხვა ჯიში. და დავიწყეთ ამ ჯიშის მოძიება, თუ რა ჯიში იყო, რომელი ჯიში იყო ამ ვენახში. ამ ძიებაში, ძებნაში აღმოვაჩინეთ, ანუ გავარკვიეთ, რომ ეს ჯიში იყო კუნძა და ჩამოვასხით, პირველად მე მოვგრიფეთ ეს ჯიში ცალკე და დავაყენეთ მისგან ღვინო, რომელმაც ძალიან დიდი მოწონება გამოიწვია. ერთადერთი ადამიანი ვიყავ, ვინც ამ ჯიშიდან ღვინოს აწარმოებდა და აყენებდა 2017 წელსაც და დღესაც ერთადერთი ვარ ჯერჯერობით, რომელიც ამ ჯიშს ესე რომ ვთქვათ, ამ ჯიშიდან ღვინოს აყენებს. რამდენად ხშირად იყენებენ ვაზის გაშენების ამ მეთოდს? ეს ხაერაციის გამო არის დატოვებული, აი ყველაფერს რაღაც დაზეპირებულად ვერ გააკეთებ, რაც უფრო უკეთესად გამოდის ამ ფერდობზე, ამ ტერიტორიაზე, ისე უნდა გააკეთო და ისე უნდა მოიქცე.